დედაეტი რა ეგრევე ჭედავს. ყოველ შემთხვევაში ფურცელზე ძალიან სწრაფია. მიშას ვაფშე მაგარი Apple-ის ჰეიტერი ხარ შენ და ძალით ყიდულობ იმისათვის რომ Apple-ს მიაჯვა. ნუ თუ ეს რაღაც ინტერესი არ იწევს თქვენში? კვანტური არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შენ შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. სალამი კეთილ ხარ. ალბათ დაინახეთ რაც არის და ისიც მიხვდით რა უნდა იდოს შიგნით. ეს არის MacBook Pro 16 ინჩი. ფას მერე დეტყვით. ხომ იცით როგორი არეული მონაცემები აქვს MacBook-ებს და ამიტომ 12, 19, 16 ნეირონული რაღაცა პიმპამპუები, ბირთვები, 16 ოპერატიული და 1 ტერაბაიტი. დაახლოებით ესე. თუ რამე შემეშალა, აგერ ჩამოიწერება და კომენტარებში რა თქმა უნდა, მიშამ არაფერი არ იცის, რაღაცებს მოდიალობს და Apple ვერ შეიგრძნო ბოლომდე და ასე შემდეგ. ხო და ეხლა მოგიყვებით რაშია საქმე. იმისათვის რომ Apple ბოლომდე შევიგრძნო და დივანური ანალიტიკების გულიც მოვიგო, ამიტომ ბოლომდე იქნებ რამე შემაგრძნობინოს Apple-მა და Apple-ის მაგია მოვიდეს, მაგრამ ჯერ არ მოსულა რა, ხო ხდები? ჩემი 13 ინჩიანი MacBook Pro, როგორც იცით, ძღნერი აღმოჩნდა, საკმაოდ, დავინჩის დავქოქავ თუ არა, დედაეტი რა ეგრევე ჭედავს, პროწუნობს და ასე შემდეგ, ფრანგული სიტყვებით აღარ გამოვხატავ, როგორი კომპიუტერია. ესეც, რა ვიცი, ხურდაში 14 Pro Max 512 გიგაბაიტი და ესეც Bose-ის Quiet Comfort Earbuds 2, რომელსაც ძალიან დიდი ხანია გეუბნებით იყიდეთ, ძალიან კარგია მეთქი და აგერ ვისაც არ სჯერა მე თვითონ ვიყიდე. დივანური ანალიტიკის განმარტება, როგორც იცით, ეს არის პიროვნება, რომელიც წამოტრაკულია მდივანზე და მიშა, რომელიც თავის ფულს ხარჯავს და თავის ტყავზე ცდის ამ ყველაფერს იმისათვის, რომ რაღაცა გამოადგეს და თქვენც მოგიყვეთ ამის შემდეგ, აი ეს დივანური ანალიტიკოსები, რომლებსაც ხელშიც კი არ ჭერია საერთოდ და ახლოსაც მისულები არიან იმ პროდუქციასთან, რაც მიშას აქვს და რის ირგვლივაც მიშა გიყვება, აი კლავიატურის ლომები ზიან და წერენ, რომ მე თურმე არაფერი მესმის, არაფერი გამეგება და რაღაცეებს ვიგონებ. iPad-ზეც თიც სპეციფიურად ვაჭერ, AliExpress-ზე ვყიდულობ, მე რაღაცა ჩინური გადამზიდავით ჩამომაგ და რაღაც უბედურება და გჯერათ თქვენ თვითონ თქვენი ნათქვამის ეგ მაინტერესებს. არ თუ 1-3-4 დღე გჯერათ, ეგ კიდე კაი პონტია, სანამ კომენტარებს ვადაგაუვა. ხო, ეს ერთი, მეორე. როგორც სხვა დანარჩენი Apple-ის მოწყობილობები, დივაისები ვიყიდე სპეციალურად Apple Store-ებში. App Store ის არის პროგრამებს საიდან იწერ და Apple Store ის არის სადაც მიდიხარ და ყიდულობ. რა მნიშვნელობა აქვს? მაინც ძღნერი. 3200 აშიში დოლარი დაჯდა. ეს სიყვარული, იმედია მომავალი სანაგვი არ იქნება ესეც როგორც ის ჩემი 13 ინჩიანი და როგორც ჩემი მეორე სანაგვე iPad-ი, რომელზეც ეკრანზე თურმე სპეციფიურად ვაჭერ თიც და ეკრანი იმისთვის არ აქვს iPad-ს, რომ თითი საერთოდ არ უნდა შეახო, არა თვალებით უნდა ახამხამო და ისე უნდა გადაფურცლო თურმე iPad-ი, რომ თითი არ შეახო და არ გაიტყლარწოს ძველი ჩინური citizen-ის კალკულატორივით, ხო, თურმე ესე ყოფილა და იმედია ეს მაინც გამომადგება. ყოველ შემთხვევაში ფურცელზე ძალიან სწრაფია, მაგრამ არ ვიცი. ეხლა კიდევ ერთ რაღაცას გეტყვით. ერთი მომენტი მინდა რომ შეიგნოთ და ვერაფრით ვერ მოვიყვანეთ თქვენს ყურამდე, ტვინამდე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, თქვენს როდესაც ვამბობ, არ არის ყველაზე საუბარი და უშუალოდ ნუ მიიღებთ ყველა აბსოლუტურად ვინც ამ ვიდეოს უყურებთ საკუთარ თავებზე. ეგ ერთი. მეორე, თავის თავზე მიიღებს ის, ვინც საჭიროა და ვისაც ეხლა ყველაზე მეტად მოხვდება ეს. ანუ ის ინფლუენსერები, რომლებიც YouTube-ზე გიყვებიან და ლამაზი მომავლის წარმატებას გაჩვენებენ იმ შემთხვევაში თუ იყიდი ამ კომპიუტერს, ან აი ამას, ან რა ვიცი, ახალ Samsung-ს, წადი ახალი Samsung-ი უნდა იყიდო, იმიტომ რომ გამოვიდა ახალია და 200 მეგაპიქსელი აქვს, ვის რა ტრაქში საცემად უნდა ეს მარკეტინგული უაზრო ფინტები, არ ვიცი მე. ყოველთვის იყიდეთ ის, რაც გამოგადგებათ და არა ის, რასაც სხვას დაუნახავთ და რაც უბრალოდ გინდათ.
ეხა მეორე. მიშას ვაფშე მაგარი კიდია, ვინ რას იყიდის, ვინ რამდენს გადაიხდის, გესმით? მე ამისთვის ამ ვიდეოებს არ ვაკეთებ. მიშა საკუთარი ფულით მიდის ყიდულობს იმისათვის, რომ თვითონ გამოიყენოს. აი 13 ინჩიანში მივეცი $2000, ამაში $3200 და თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხლა მაზოხიზმის დონე, შკალა ესე პიქსზე მაქვს, რომ იმისთვის ყიდულობ, რომ ვაიმე არ გამიმართლოს და არ გამომადგეს და ვაიმე რა კარგია მიხარი, ამდენ რო გადავიხარი და არ გამომადგა. აი თქვენ პროსტა მოდის თქვენამდე საერთოდ? არა ხო? აი ეს ინფლუენსერები, რომლებსაც Samsung-ი ფულს უხდის, ჩაიყვანს, ჩამოიყვანს იქ 15 წელი ტელეფონს სხვადასხვა ფერებით მისცემს და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, ლოიალური არ იქნება აი ეს ინფლუენსერი, რომლებსაც ამ ხელა საჩუქრები მისცეს? ხო იქნება. კი იქნება. და თქვენ როგორ ფიქრობთ, ცუდ რაღაცას იტყვიან? და კიდევ ერთი, ყველა ბრენდი, რომლებიც ინფლუენსერს აი ესე ჩუქნის, ჩაყავს გამოფენაზე, წარმოდგენაზე და ასე შემდეგ, ერთი რამე გაითვალისწინოთ. მე ამაში არ ვარ ჩარეული, არც საქართველოში და არც არსა. აწერინებენ ხელშეკრულებებს, ანუ ეგრეთ წოდებული ემბარგოა, რომლის ტექსტიც დაახლოებით ასეთია. ერთი თვის ან ორი თვის განმავლობაში შანამ გაყიდვებში ჩაეშვება და რაღაც ასე შემდეგ, მანამდე ხო ეს ინფლუენსერები წინასწარ განახებენ. თუ დააკვირდებით ერთხელ მაინც ნუ თუ არ დაინტერესებულა არავინ, რატომ ხდება, რომ ახალი დევაისის გამოსვლის დროს წამში მთელი უცხოენოვანი ამერიკელი YouTuber, influencer, ტექნო, gadget არხების მფლობელები წამში რომ ერთად გამოყრიან ყველა ვიდეოებს, ნუ თუ ერთი კითხვა მაინც არ გიჩნდებათ ხალხო, როგორ ხდება ეს ყველაფერი და ყველამ ერთად გადაიღო ვიდეო, ერთდროულად მოინდომეს წამში რომ გამოეგდოთ ეს ვიდეო. ნუ თუ ეს რაღაც ინტერესს არ იწვევს თქვენში, სადღაც რაღაცა მაინც არ გაგიჩნდებთ ეს კითხვა რატო ხდება ესე? იმიტომ რომ ხელშეკრულებაზე აქვს ხელი მოწერილი ემბარგოზე, რომ არ უნდა დააკნინოთ, ცუდი რამე არ უნდა თქვა, ყოველ შემთხვევაში 2-3 თვე გრძელდება ამ ხელშეკრულების აი ესეთი ვადა და დასაწყისში უფლება აქვთ ამ ინფლუენსერებს, რომ მხოლოდ აი ესე დაგანახონ შორიდან და არ აქვთ აი იმ დეტალური განხილვის უფლება. შემდეგ 2 კვირის მერე აქვთ ეძლევა უფლება, რომ განახონ უკვე აპლიკაციები რა უწერია და შემდეგ თუ დააკვირდებით, აი მერე ეუბნება Samsung-ი და სხვა ბრენდები არა აქვს მნიშვნელობა, მერე მაგარი მკიდია უკვე გაყიდვები დავამთავრეთო ძირითადად აი ესე დავასირეთო ზოგადად მთელი მასაო და უკვე გაიყიდაო და მერე 2 თვის მერე აძლევენ უფლებას, რაც გინდა ის თქვი, პატრონიც აღარ დავამთავრებ ბოლომდე. და მერე გამოდის ვიდეოები 2 თვის შემდეგ. ესეთი სახეებით. ანუ უკვე აღარ მოეწონათ 2 თვის შემდეგ და მანამდე რომ გახსნეს, მანამდე ყველაფერი კარგად იყო. რა ვიცი. ყურში ნუ იფსავთ, ნუ უჯერებთ ინფლუენსერებს, არც იმას გეუბნებით რომ მხოლოდ მე დამიჯერეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვცდილობ რეალობა მოგიყვეთ და შეეცადეთ, რომ იყიდოთ ის, რაც თქვენ გამოგადგებათ. რაც თქვენ საქმიანობაში რაღაც values, რაღაცა წინსვლას მისცემს, რაც თქვენ საქმიანობას და რაც მართლა პრაქტიკაში გამოგადგებათ. ნუ იყიდით ისეთ რაღაცას, რაც უბრალოდ გინდათ ან ვიღაცა სხვას დაუნახეთ. მე ამ ყველაფერს ვყიდულობ იმისთვის, რომ გამოვიყენო. Unboxing-ი არ ვიცი, მე ძალიან არ მიყვარს unboxing-ები და ყუთების გახსნა და ფლაჩუნი და ფლოჩუნი და უაზრო ზედმეტი რაღაცა, ყლარწობები და რაღაცა. აგერ არის აბატონი. ხო, ეკრანი 120 Hz აქვს, ელემენტი არ ვიცი, თუ ესეც არ გააფუჭეს აპდეიტების შემდეგ, ჯერჯერობით ვერაფერს გეტყვით, იმიტომ რომ რამოდენიმე საათის წინ მოვიტანე ეს ლეპტოპი. და სანამ დავასინქრონებ, სანამ იმ პროგრამებს დავაყენებ ისევ და ასე შემდეგ, ჩამოვალ თბილისში, 1-2 ვიდეოს დავჭრი, დავკერავ ამ ყველაფერზე, აი ამ სიყვარულზე, ვნახოთ როგორ გამომადგება და მოგიყვებით კიდევ 1-2 სიტყვით. ესეც ძნელი აღმოჩნდა თუ რაღაც შედეგი მომცა და რაღაც სხვაობა მომცა. ხო, და კიდევ ერთი. ამ ლეპტოპის პრიორიტეტი რა არის? რა მძიმეა, ეს ძიმეა.
ისე ერთ რაღაცას გეტყვით. ჩემთვის ახლა მაგალითად ის 13 ინჩიანი ლეპტოპიც მაქვს და აბალშოვნუ მაგიტომ კიდია, იმიტომ რომ სათრევად იმას ვათრევ. ეს არის სუფთა საქმის გამკეთებელი ლეპტოპი, ანუ ძიმია 2 კილო და 160 გრამია. ეს არ არის ყოველდღიური ლეპტოპი, ეს არის უფრო მაგიდის ლეპტოპი და არა ყოველდღიურად ჩანთაში ჩასაგდები და სათრევი ლეპტოპი. ამიტომ ფრთხილად იყავით, სანამ გადაწყვეტილებას მიიღებთ ამის ყიდვაზე. ეხლა უყურეთ. 14 ინჩიანი ზუსტად იგივე დაახლოებით $200-300 იაფია, არ ვიცი. თუ 14 ინჩიანი მოგწონთ, კონფიგურაცია იგივე შეგიძლიათ აიღოთ აბსოლუტურად და აი ეს შესაერთებელი ჯეკები და პორტებიც იგივე აქვს რაც ამას 14-იანსაც. ამიტომ ყველაზე დიდი პრიორიტეტი ჩემთვის არის ზუსტად ეს. დამტენი არის MagSafe, USB-C Type-C პორტები დაკავებული აღარ მექნება ერთი დამტენით და ერთი პორტი არ მექნება ცარიელი და დონგლების mbრძანებელი აღარ ვიქნები უკვე დღეიდან როგორც ჩანს, იმიტომ რომ ცალკე MagSafe აქვს დატენვაზე და კიდევ აქ ცალკე ორი ცალი USB Type-C პორტები აქვს. შემდეგ აქეთ გვაქვს ჩვეულებრივი 3 და 5 მმ-იანი ყურსასმენების ან მიკროფონის ჯეკი, კომბინირებული ჯეკია და მეორე მხარეს გვაქვს კიდევ ერთი Type-C და HDMI კაბელის შესაერთებელი და რაც თავარია, დონგლების გარეშე კამერიდან პირდაპირ გამოვაძრობ SD კარტას და შევარჭებ აქ და ჩავწერ და გადმოვწერ ვიდეოებს და დავკერავ და გადავკერავ და გადმოვკერავ და გავასწორებ ფერებს. თქვენ ვერ წარმოიდგენ ეს რამხელა კომფორტია, რომ აი ბაბლა ყვერა და რაღაცა ობობას ქსელებს არ ვაბავ და დონგლებზე არ ვარ ამ წუთას დღეიდან დამოკიდებული. თქვენ ვერც კი წარმოიდგენ. ძიმია რა, აი ძიმია. არ არის ეს ყოველდღიურად სათრევი ლეპტოპი, ეს არის კიდევ ერთხელ გიმეორებთ მაგიდის ლეპტოპი, რომელზეც დილას ადგებით, დაჯდებით აქ, რაღაც საქმეს გააკეთებთ, შეერთებთ ექსტერნალ მონიტორზე და ასე შემდეგ. სიძლიერეს გავსინჯავ, როგორც გითხარით, ხო, ერთი რაც უნდა აღვნიშნო, ხმა აქვს კარგი. 13 ინჩიანზე 3-ჯერ კარგი ხმა აქვს. ბასებიც არა აქვს ცუდი და კარგი თბილი ხმა მოდის. საუნდზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ლეპტოპისთვის შესანიშნავი ხმა აქვს. ეკრანი LED-ია, წარბი. ლეპტოპის ეკრანზე წარბი ვერ წარმომედგინე, მაგრამ მომიწევს შევეგუო და 120 Hz აქვს refresh rate ჩვენს 16 ინჩიან ლეპტოპს. ცუდი არ არის, კარგია, გადასარევია, მაგრამ რო გითხრათ, რომ ვაიმე და გავგიჟდი და გავცოფდი და ეს რა დამემართა და რა მაგარი refresh rate-ია 120 Hz რა მაგარი ყოფილა მეთქი, სიმართლე გითხრათ, მაგარი მკიდია. ეხლა იმ ძველ ლეპტოპზეც რო გადავჯდები და შემდეგ ამაზე დავჯდები, კი, შევამჩნევ, რა თქმა უნდა, ერთი მეორეს რო ვადარებ, მაშინ უფრო ამჩნევ, მაგრამ როდესაც აი ეს ლეპტოპზე მუშაობ და რაღაც საქმით ხარ დაკავებული, გეუბნებით დამიჯერეთ, ვერ მიაქცევთ ვაფშე ყურადღებას ამ 120 Hz. თუ მთელი დღე მაუს უყურებთ აქეთ-იქით როგორ კარგად დადის და ვაიმე რა კარგია და მთელი დღე ამის აღფრთოვანებაში კარგავთ დროს, კი ბატონო, ბაზარი არ არის, შეამჩნევთ, მაგრამ მუშაობის პროცესში ვაფშე ვერ გებულობთ 120 Hz-ია თუ 30 Hz-ია. აი საერთოდ. ამიტომაც მარტო ამის გულისთვის მოიგიდით ამ ჯაბახანას. თუმცა 14-იანი შეგიძლია და იმასაც აქვს 120 Hz. ამიტომ ცოტა არჩევანში ფრთხილად იყავით. მოგვიანებით მოგიყვებით ამ ლეპტოპზე 2-ოდე სიტყვით გავსინჯავ დავინჩიზე და საერთოდ ვაფშეტა ორივეს ერთად გავსინჯავ, ეგრე ჯობია იმისათვის რომ შეგიდაროთ, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოდის რა. აი პროსტა უნდა განახოთ როგორი მძღნერია ის 13 ინჩიანი. აქ 500-ზე მეტი პრესეტია, რომელიც შენი სოციალური ქსელების ფოტოებს ერთი დაჭერით ძალიან გაალამაზებს. კი, 500-ზე მეტი არ მიშლებ. სულ რაღაც $10-ლარად, $3. ფალში დევს დეტალური აღწერილობა, როგორ უნდა დააყენო ტელეფონშიც და კომპიუტერზეც. და სულაც არ არის საჭირო ტელეფონში გქონდა ეს ფასიანი Lightroom-ის ვერსია. დამერწმუნე შედეგებით ძალიან გაოცდები. აქ უბრალოდ ხელით ჩაუწერე ციფრი 3, ანუ $3 და დააჭირე Pay Relax. კიდვის ლინკი რა თქმა უნდა ვიდეოს აღწერილობაში. მადლობა შენაძენისთვის. წარმატებებს გსურს. ნუ აი არ გამოდის და ღრმად მწამს რომ აი ეს არ იქნება ეგეთი და გამომადგება და დავჯდები და წყნარად ვიდეოს დავკერავ მუხლებზე, აეროპორტში, ქუჩაში, კაფეში, მაღაზიაში, სადმე წყნარად დავჯდები და გაჭედვის გარეშე ესე რო არ ქნას ვიდეოს დავკერავ. ნუ უჯერებთ ყველას, დაიჯერეთ მხოლოდ ჩემი მონაყოლი, იმიტომ რომ მე ამაში ფულს არავინ არ მიხდის იმისათვის რომ მოგიყვეთ როგორი იყო, რანაირი იყო და რამდენად გამომადგა. არც ეფლი მაფინანსებს,
არც Samsung-ი არ მაფინანსებს, არც Google-ი არ მირიცხავს, ისე როგორც თქვენ გონიათ და ეხლა დუბაიში Google-ის ჩამორიცხული თუ არ ჩამოსული, სხვათა შორის Microsoft-მა დაიგვიანა და ესეთი ილუზიები რო გააქვთ მიშაზე, არც ერთი არ მირიცხავთ და შესაბამისად აქედან გამომდინარე გელაპარაკებით სიმართლე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ Apple-ის ჰეიტერი ხარ და როგორ, პროსტა ელემენტარულად, Apple-ის ჰეიტერი ხარ შენ და ძალით ყიდულობ იმისათვის, რომ Apple-ს მიაჯვა. ბიჭო, ტვინი გააქვთ, ვინც ამას ლაპარაკობთ, ელემენტარულად თავში რაღაც ტვინი გიდევთ. გამეცით პასუხი, გეხვეწებით რა. ესე იგი, ისეთი ჰეიტერი ვარ, რომ $5,000 გადავყარე ლეპტოპებში იმისათვის, რომ ძალიან უკაცრავად, მაგრამ ესე დივანის ანალიტიკოს უტვინოებს $5,000 მივაყარე იმისათვის, რომ ამათ მოუყვე, რაც უდი ყოფილა თურმე Apple. ერთ რაღაცას გეტყვით. თირკმელი არ ჩამიბარებია, ჩემი ფულით ვყიდულობ იმასაც. ხო? კი. ეს დივანი ანალიტიკოსები, რომლებიც წამოწოლილები არიან და ხელიც არ შეუხიათ საერთოდ ამ მოწყობილობებისთვის, ისინი მასწავლიან ყუას მე, როგორი ყოფილა თურმე ეს, როდესაც მე მაქვს და იმას არ აქვს და იმან გაცილებით უკეთესად იცის თურმე როგორი ყოფილა ეს. არ ვიცი. დიდი მადლობა ყველას და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ლაიკები უნდა გავიწყდებათ იმისათვის, რომ გამოუშვა შედარების ვიდეო. Peace. ძალიან მიყვარხავთ ხახნო. უბრალოდ ცოტა დაფიქრდით ხოლმე, სანამ რაღაცას იყიდით. მადლობა ბედნიერად. კარგად.